საღამომში ვიდობის დღეს 24 მაისია პარასკევი ვსაუბრობთ მთავარზე ბიზნესსა და ეკონომიკაში მე ჟურნალისტი ფირუზ ბოლქვაძე ვარ დღევანდელ გადაცემაში ნახავთ შეიძლება ამ აქტივების დაკარგვის რისკიც კი გაჩნდეს საპენსიო სააგენტოს ფონდად გარდაქმნა და კანონი ოფშორების შესახებ. თუნდაც ორი კაპიკი დაემატო ჩვენ ბიუჯეტს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ რას ითვალისწინებს ცვლილებები, რომლებიც პარლამენტში განიხილება. რა შეუშლის ხელს იმას, ვინც სანქციებს ქვეშ არის დღეს ისარგებლოს ამ კანონს საქართველოში? როგორია ფინანსისტთა და ეკონომისტთა შეფასებები? გაერთიანება მართლობით საბჭოში არის ძალიან პოზიტიური ნაბიჯი. არც არაფერს დიდ და დარაშავებს, მაგრამ არც არაფერი სარგებელი არ მოაქვს. და რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ქვეყანას უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონზე ვეტოს დაძლევის გამო სანქციები შეეხება. ძალიან ბევრ პრობლემას ავალდები ზოგადად ალბათ ცივილურ სამყაროს მოხდება. საკამათო საკანონმდებლო ინიციატივები და მათი შესაძლო გავლენა ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე. მოლოდინები ნებათა ღელვის გამომწვევ ცვლილებებთან დაკავშირებით. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის განცხადება საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის სავიზო რეჟიმის გამკაცრებაზე და ცნობების სტრატეგიული პარტნიორისგან ორმხრივი თანამშრომლობის ყოვლისმომცველ გადახედვასთან დაკავშირებით. ეს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონზე ქვეყნის ხელისუფლებასა და დასავლელ მოკავშირეებს შორის წარმოშობილი დიდი უთანხმოების პირველი ოფიციალურად გაცხადებული შედეგებია. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ შტატების ზედა და ქვედა პალატებში უკვე ინიცირებულია კანონპროექტები, რომლებიც ცალკეული მაღალჩინოსნებისთვის ფინანსური სანქციების დაწესებასაც ითვალისწინებს. აღსანიშნავია ისიც, რომ გამჭვირვალობის კანონზე ვეტოს დაძლევის შემთხვევაში სანქციების შესაძლო დაწესებაზე საუბრობენ ევროკავშირშიც. იქონიებს თუ არა ეს გავლენას მართველი პარტიის გადაწყვეტილებაზე, ამას 28 მაისს გავიგებთ. მანამდე კი საკამათოც აღარ არის, რომ ქვეყანაში ბოლო ერთი თვის განმავლობაში განვითარებულმა მოვლენებმა საქართველოს მნიშვნელოვანი რეპუტაციული ზიანი უკვე მიაყენა. და თუ ამას სანქციებიც დაერთვება, ეს ალბათ ყველაზე არასასურველი სცენარი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს ჩვენ არ ვაპირებთ ჩაუღრმავდეთ ამ საკითხის პოლიტიკურ ასპექტებს. დღეს ჩვენი მიზანია ვიმსჯელოთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება აისახოს ეს ყველაფერი ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე და შესაბამისად თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაზე. მით უმეტეს, რომ გამჭვირვალობის კანონი არ არის ერთადერთი ბოლო დროს პარლამენტში ინიცირებულ საკანონმდებლო ინიციატივებს შორის, რომლებმაც აზრთა სხვადასხვაობა და ვნებათა ღელვა გამოიწვია. იგივე შეიძლება ითქვას საპენსიო სააგენტოში დაგეგმილ ცვლილებებთან და ეგრეთ წოდებულ ოფშორების კანონთან დაკავშირებითაც. კერძოდ, პირველ შემთხვევაში გამოითქვა მოსაზრებები, რომ ჩნდება რისკი საპენსიო დანაზოგების დაკარგვის, მეორე შემთხვევაში კი რისკად ცალკეული პირებისთვის სანქციებისგან თავის არიდების შესაძლებლობის გაჩენა სახელდება. მოკლედ, როგორი იქნება დასახელებული კანონების ეკონომიკური და სოციალური ეფექტები და რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ქვეყანას სანქციები შეეხება? ამ საკითხებს ფინანსისტებთან და ეკონომისტებთან ერთად განვიხილავთ. სტუმრები კი იქნებიან ეკონომიკის დოქტორი აკაკი ცომაია, საერთაშორისო აუდიტორული კომპანია კარსტენ ჯორჯიას მართველი პარტნიორი დავით პაპიაშვილი და საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელი გიორგი კეპულაძე. გადაცემის მსვლელობისას შემოგთავაზებთ თემაზე ჩაწერილ კომენტარებს და გაგაცნობთ სტატისტიკურ მონაცემებს საპენსიო დანაზოგების ინვესტიციების ისა და ადგილობრივი ექსპორტის შესახებ. მაშასე დავიწყოთ რიცხვებით და თავდაპირველად წარმოგიდგენთ საპენსიო სააგენტოს ძირითად მაჩვენებლებს. საქართველოს საპენსიო სააგენტოს ოფიციალური მონაცემების თანახმად, მიმდინარე წლის 22 მაისის მდგომარეობით დაგროვებითი საპენსიო ფონდის ჯამური მოცულობა 5 მილიარდ ლარს აჭარბებს. რაც შეეხება დინამიკას, ბოლო თვეებში საპენსიო ფონდის მოცულობა მუდმივად მზარდია. 2022 წლის დასაწყისის მაჩვენებელთან შედარებით კი თითქმის გაორმაგებულია. მონაცემები პორტფელების მიხედვით, დავიწყოთ კონსერვატიული, ანუ ნაკლებად რისკიანით. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით, მიმდინარე წლის 22 მაისისთვის ნაკლებ რისკიანი პორტფელი 60% განთავსებულია სადეპოზიტო სერტიფიკატებში, 19% უცხოურ კორპორაციულ აქციებში, 15% სახაზინო ობლიგაციებში, 5% სარგებლიან ანგარიშებზე, ხოლო დანარჩენი 2% სხვა აქტივებში. მონაცემები დაბალანსებული, ანუ საშუალო რისკიანი პორტფელის შესახებ, ამ შემთხვევაში 22 მაისის მდგომარეობით დანაზოგების 39% განთავსებულია სადეპოზიტო სერტიფიკატებში, 33% უცხოურ კორპორაციულ აქციებში, 18% სახაზინო ობლიგაციებში, 6% სარგებლიან ანგარიშებზე, 2% ადგილობრივ კორპორაციულ ობლიგაციებში, ხოლო დანარჩენი 1% სხვა აქტივებში. მონაცემები დინამიკური, ანუ მაღალ რისკიანი პორტფელის შესახებ, ამ შემთხვევაში 22 მაისის მდგომარეობით დანაზოგების 9-ზე მეტი, 51% განთავსებულია უცხოურ კორპორაციულ ობლიგაციებში, 33% სადეპოზიტო სერტიფიკატებში, 12% სახაზინო ობლიგაციებში, 2% სარგებლიან ანგარიშებზე, ხოლო დანარჩენი 1% სხვა აქტივებში.
და ბოლოს მონაცემები დანაზოგებში ვალუტის წილების შესახებ საპენსიო სააგენტოს ინფორმაციის თანახმად 2022 წლის მდგომარეობით კონსერვატიული ანუ ნაკლებად რისკიანი დეპოზიტების 80%-ზე მეტი განთავსებულია ევროულში, ხოლო 19%-ზე მეტი უცხოურ ვალუტაში, რაც შეეხება სხვა პორტფელებს, დაბალანსებულის ანუ საშუალო რისკიანის შემთხვევაში განაწილება არის 76-34-ზე, ხოლო დინამიკურის ანუ მაღალ რისკიანის შემთხვევაში განაწილება არის 42-48%-ზე. ასეთია მონაცემები საპენსიო დანაზოგების თაობაზე მიმდინარე წლის 22 მაისის მდგომარეობით. ახლა კომენტარი დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც სააგენტოს ფონდად გარდაქმნას და მართველი ორგანოს დაკომპლექტებისა და დანაზოგების განკარგვის ახლებურად დარეგულირებას გულისხმობს. პირდაპირ ეთერში ინტერვიუს დასრულებისთანავე სტუმართან ერთად დაუბრუნდებით. როდესაც საპენსიო სააგენტო ჩამოყალიბდა და კანონი მივიღეთ, თავდაპირველი გაყოფა მართლობიტი სტრუქტურის ორად და საინვესტიციო საბჭოს და სამთავრობო საბჭოს არსებობა იმ თავითვე იყო არასწორი, უბრალოდ იმ მომენტისთვის ეს იყო გარკვეული, მე ვიტყოდი, პოლიტიკური საჭიროება. ამიტომ რა ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელსაც ეს ახალი კანონპროექტი რეგულირებს, არის ძალიან მისასალმებელი, იმიტომ რომ ის წინა მოდელი იყო პირდაპირ გეტყვით მახინჯე. ძალიან დიდ სინერგიას გამოიწვევს და დაალაგებს ფუნქციონალურად მართლობითი საბჭოს მუშაობას, რომელშიც იქნება დაყოფილი რამდენიმე მიმართულება. ანგარიშვალდებული გახდება პირველ რიგში როგორც რეგულირებული ინსტიტუტი ეროვნული ბანკის წინაშე, ასევე იქნება ანგარიშვალდებული მთავრობის წინაშე, იმიტომ რომ შესარჩევი კომისიის შედეგად წევრების შერჩევის ფონზე დამტკიცება წევრების ხდება პრემიერ-მინისტრის მიერ და შესაბამისად მთავრობასაც ექვემდებარება ანგარიშვალდებულების კუთხით, მაგრამ ასევე არის ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე. ანუ ამ მხრივ უკუსლა არ არის. უკუსლა არის იმ კონტექსტში, რომ პარლამენტის ნაცვლად კომისიის მიერ შერჩეულ წევრებს ამტკიცებს პრემიერ-მინისტრი. ამ ეტაპზე თუ გავითვალისწინებთ, რომ რა კონიუნქტურაც გვაქვს პოლიტიკური ქვეყანაში, მე დე-ფაქტო დიდ განსხვავებას ვერ ხედავ, მაგრამ ზოგადად ეს არ არის კარგი, რომ დამტკიცება ამ კანდიდატების მოხდება პრემიერ-მინისტრის და ზოგადად მთავრობის მიერ. ერთადერთი განსხვავება მართლობითი როლის კონტექსტში არის გაერთიანება და უფრო მეტი ადამიანის მონაწილეობა პოტენციურად აი ამ მართლობით საბჭოში. ანუ ორი კომპონენტის ნაცვლად იქნება ერთი ბორდი, რომელშიც იქნება კომიტეტები. მეტი სხვა ცვლილება ამ კონტექსტში არ ხდება, ამიტომ სპეკულაცია იმაზე, რომ უფრო მეტად იქნება მგრძნობიარე თუ რისკის ქვეშ კორუფციის, არანაირად არ არის გამართლებული, იმიტომ რომ როგორც აქამდე რეგულირდებოდა, ეხა კიდე უფრო მეტი რეგულირება იქნება, იმიტომ რომ ადმინისტრაციულ ნაწილში თუ აქამდე ეროვნული ბანკი არარეგულირებდა ამ დაწესებულებას, ეხლა ორივე მხარე გაერთიანებულია და ეს ინსტიტუცია მთლიანად როგორც ერთი ერთეული მოექცა რეგულირების ქვეშ. პირიქით, ამ კუთხით მე უკეთესობას ვხედავ. სახელთა მიმართებაში ჩემი პირადი პოზიციაა და მე თავის დროზე რამდენიმე წელი მუშაობდი ამ რეფორმაზე და კანონშემოქმედებით პროცესში ჩართული ვიყავი. მე მიმაჩნდა, რომ თავიდანვე ფონდი უნდა ყოფილიყო სახელი და არა სააგენტო. ჩემთვის პროექცია ტერმინ სააგენტოს აქვს სახელმწიფო სტრუქტურასთან, მაშინ როდესაც თავისი შინაარსით საპენსიო სააგენტო არის ფონდი. ამიტომ პირიქით მიმაჩნია, რომ კოგნიტიურად ძალიან სწორი ნაბიჯია, რომ ფონდი დაერქვას, იმიტომ რომ საქმე გვაქვს აქტივების მართვასთან, რაც ახასიათებს ფონდს. და ახლა საკუთარ მოსაზრებებს საპენსიო სააგენტოში დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით ეკონომიკის დოქტორი აკაკი ცომაია გაგვიზიარებს. აღამშვიდობის ბატონო აკაკი, მადლობთ დროის დათმობისა და გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენი შეფასებები მიმდინარე ცვლილებებთან დაკავშირებით საკმაოდ მკვეთრი იყო და თქვენ განაცხადეთ კიდევაც, რომ შესაძლოა დანაზოგებიც კი დავკარგოთ, ერთჩვენიერ დღეს გავიღვიძოთ და ვნახოთ, რომ ჩვენი საპენსიო დანაზოგები აორთქლა. მსგავსი განცხადებები ბუნებრივია საზოგადოებაში და განსაკუთრებით იმ ნაწილში, ვინც ამ სქემაშია ჩართული, იწევს ნებათა ღელვას. რა იყო თქვენი ამ განცხადების საფუძველი? რატომ გაგიჩნდათ ასეთი მოსაზრება მიმდინარე ცვლილებებთან დაკავშირებით? გესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ფიქრობ, რომ მიმდინარე ცვლილებები ზოგადად რეალურად ნიშნავს იმას, რომ ფაქტობრივად ჩვენ ვქმნით არა საპენსიო ფონდს, არამედ
ამ საპენსიო ფონდს ვანიჭებთ უკვე ისეთი ტიპის აქტივობების განხორციელების შესაძლებლობას, რომ თავისი შინაარსით ის უახლოვდება სახელმწიფო ბანკს და გარკვეულწილად ჩვენ გვაქვს საქმე უკვე სახელმწიფო ბანკთან გამომდინარე იქიდან, რომ საინვესტიციო ფონდს შეუძლია განახორციელოს კონკრეტული აქტივობები და განახორციელოს საპენსიო დანაზოგები მიმართოს, ასე ვთქვათ, საკმაოდ რისკიან პროექტებში, მათ შორის შეიძლება იყოს ინფრასტრუქტურული პროექტები ან სხვა ტიპის საქმიანობები, ვთქვათ, ჰესების მშენებლობა ან რაღაც ამდაგვარი აქტივობები. ბატონო აკაკი, მეტი სიცხადე რომ შევიტანოთ, აქამდე სააგენტოს არ ჰქონდა მსგავს აქტივებში კაპიტალის დაბანდების შესაძლებლობა, უფლებამოსილება, უფრო გასაგებად რომ ვთქვათ? სააგენტოს ჰქონდა, ვთქვათ, რაღაცა კონკრეტული ოდენობით, იყო ლიმიტი გათვალისწინებული, რომ ეს ფონდები მიემართა უფრო შედარებით რისკიან აქტივებში, მაგრამ აქ არამც და არამც არ ეგულისხმებოდა ცხადია ისეთ ტიპის აქტივობები, როგორიც ეხლა ეძლევა საპენსიო, ეგრეთ წოდებულ საპენსიო ფონდს თავისი უფლებამოსილების განსახორციელებლად. ანუ ბევრად უფრო ფართოვდება ეს უფლებამოსილება. ანუ თქვენ გულისხმობთ, რომ შესაძლებელია ამ ფონდებიდან გარკვეული თანხები, როგორც დამხმარე ფინანსები ან სესხი შეიძლება მოხდეს კერძო სექტორში, კონკრეტულ კომპანიებში? ნუ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ჰქონდათ უკვე აქცენტი და ამას აღარ შევეხებ. თავისუფლად შესაძლებელია ეს და არავინ ამის გამკითხავი არ არის. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია. გარდა ამისა, ამ საპენსიო სააგენტო საქმიანობაში იყო ერთი რამ კარგი კიდევ, რაც იყო ის, რომ თავად მესაკუთრე შეეძლოთ, რომ თავიანთი ფონდები ემართათ და თავიანთი გადაწყვეტილებამდე, ასე ვთქვათ, განეხორციელებინა. ანუ გულისხმობთ ფონდებში, პორტფელებში გადანაწილებას? ამას გულისხმობთ? პორტფელებში და რაღაცა მოქნილობა ჰქონდათ ამასთან დაკავშირებით. ახლა უშუალოდ საინვესტიციო ფონდი ის 15 ადამიანი, რომელსაც საქართველოს მთავრობა ნიშნავს და აქედან ორ მათგანს პირდაპირ ნიშნავს, ხო? თავისი შეხედულების ამბერ და ამტკიცებს პრემიერ-მინისტრი და აქ უკვე ამით ყველაფერი ნათქვამია. ფორმალურად ის, ვთქვათ, ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ არის, სადაც ვთქვათ შეიძლება გავახსენოთ სიტყვა საკანონმდებლო ორგანოც, პარლამენტიც, მაგრამ რეალურად ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ დაკომპლექტებული 15 ადამიანი, რომელიც იღებს გადაწყვეტილებას კონკრეტულ საინვესტიციო საქმიანობაზე და ეს გადაწყვეტილება იქნება ნაკარნახევი უშუალოდ საქართველოს მთავრობიდან. ბატონო აკაკი, არანაირი მექანიზმი არ არსებობს, რომელიც ვთქვათ არ მისცემს მათ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას? კონტროლის არანაირი მექანიზმი არ არსებობს უშუალოდ კანონში? ფორმალური მექანიზმებზე შეგვიძლია ჩვენ მხოლოდ ვიმსჯელოთ. ახლა რეალურად, როდესაც ჩვენ კონტროლის მექანიზმებზე ვსაუბრობთ იმ ქვეყანაში, როგორშიც ჩვენ ცხოვრობთ, უბრალოდ ძალიან სასაცილოა ზოგადად ამაზე მსჯელობა. ფორმალურად შეიძლება იქ რაღაცას გვაქვს ჩანაწერი, რომ ეროვნული ბანკია, რაღაცას პარლამენტია, მაგრამ თავისი პატოსი ჩინაარსით კანონში, ინიცირებაში აშკარად ჩანს და თან ასე უხეშად ინიცირებულ სწრაფად რომ ხდება ამისი მიღება, ხო? ყოველგვარი განხილვის გარეშე და ყოველგვარი, ვთქვათ, ექსპერტებთან კონსულტაციის გარეშე და ასე შემდეგ იკითხება ეს, რომ რეალურად მთავრობაში იმ ადამიანებს, რომლებსაც სურთ გადაწყვეტილების მიღება და იღებენ გადაწყვეტილებებს, რეალურად აქვთ ყველა აი ამ საპენსიო დანაზოგზე თვალი დაჭერილი და სულ ამისი გამოყენება რაღაც სხვადასხვა პროექტების განსახორციელებლად. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ხომ უნდა იყოს მათი ინტერესი, რომ ამ ესე ვთქვათ თანხებმა დაბანდების შემთხვევაში მოიტანოს სარგებელი?
მაშინ რატომ ადგებიან მაგალითად და რატომ განათავსებენ თქვენი აზრით ის მაღალ რისკიან პროექტებში, ისეთ პროექტებში, რომლებშიც შესაძლებელია დანაკარგი მეტი იყოს ვიდრე სარგებელი, ან სარგებელი იყოს გრძელვადიანი და ამით რეალურად დაზარალდეს სქემაში ჩართული ადამიანი. ესეთ კითხვა რიტორიკულია, ზოგადად ხელისუფლებაში, ვისაც ვირჩევთ, ვინც შემდგომ აღმასრულებელ სტრუქტურებს აკომპლექტებს, მათ უნდა ქონდეთ იმის ამოცანა, იმის მიზანი ხომ უნდა გააჩნდეთ, რომ თქვათ, ქვეყანა გახდეს ევროატლანტიკური სივრცის ნაწილი. ყველაფერი იღონონ იმისათვის, რომ ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის წევრი. მათ უნდა უსურდეთ ქვეყნის განვითარება. ამ კონტექსში შეგვიძლია ხო ისევე კითხვა დავსვა. ხელისუფლებაში ასევე შესაძლებელია იყვნენ ადამიანები, რომლებსაც გააჩნიათ კონკრეტული კერძო ინტერესები, კორუფციული ინტერესები, კონკრეტული გეგმები, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს საზოგადოებრივ სარგებელთან. ანუ ბევრი რამ შეგვიძლია ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით. ამდენად, თავისთავად მე აი ამ ახალ ინიცირებულ კანონპროექტში ვხედავ აი ამ რისკებს და ამ საშიშროებებს, ისევე როგორც ბევრ სხვა კანონპროექტებში, რომელიც ამ ბოლო პერიოდში არის ინიცირებული. გასაგებია და იმ შემთხვევაში, თუ ეს ცვლილებები განხორციელდება, როგორია თქვენი მოლოდინი, რა შეიძლება შეიცვალოს სქემაში ჩართული ადამიანებისთვის და ხომ არ გაქვთ მოლოდინი, რომ შესაძლებელია საპენსიო ფონდის მოცულობა შემცირდეს? საპენსიო ფონდის მოცულობა ასე სწრაფად ვერ შემცირდება და ცხადია, რომ მოკლე პერიოდში ჩვენ არ უნდა ველოდოთ რაიმე ისეთ მოვლენებს, ვთქვათ იმას, რომ პენსიებს ვერ დაგვიბრუნებენ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ საუბრობთ გრძელვადიან პერიოდზე, როდესაც ამ საპენსიო ფონდიდან საკმაოდ ბევრმა ადამიანმა უნდა ისარგებლოს უკვე. და შესაბამისად, აი იმ დროისათვის, იმ მომენტისათვის შესაძლებელია უკვე, რომ ამასთან დაკავშირებით შეიქმნას პრობლემა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა დროის დათმობისთვის კიდევ ერთხელ. ეს აკაკი ცომაია გახდათ, ეკონომიკის დოქტორი, ვსაუბრობდით საპენსიო კანონში დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით. ვრუნდებით პირდაპირ ეთერში. გადაცემის მომდევნო სტუმარი იქნება დავით პაპიაშვილი, საერთაშორისო აუდიტორული კომპანია კრესტონ ჯორჯიას მართველი პარტნიორი. ის ჩვენ ეგრეთ წოდებული ოფშორების შესახებ კანონთან დაკავშირებით მოვიწვიეთ სასაუბროდ. მანამდე კი ისევ სტატისტიკა და კომენტარი. დავიწყოთ ამჯერადაც რიცხვებით და გავეცნოთ მონაცემებს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შესახებ გასული წლის მეოთხე კვარტლის მდგომარეობით. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2023 წლის მეოთხე კვარტალში მესამე კვარტალთან შედარებით ქვეყანაში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა შემცირდა 34%-ზე მეტით და შეადგინა 206.5 მილიონი ამერიკული დოლარი. რაც შეეხება დინამიკას წლიურ ჭრილში, აღნიშნულ პერიოდში ინვესტიციების მოცულობა წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით შემცირებულია 33%-ზე მეტით, ხოლო 2021 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით თითქმის განახევრებულია. ამავე მონაცემებით 2023 წლის მეოთხე კვარტალში წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში მნიშვნელოვნად 71%-ზე მეტად არის შემცირებული სააქციო კაპიტალის წილი და უმნიშვნელოდ 2.3%-ით არის გაზრდილი რეინვესტიცია. რაც შეეხება მონაცემებს წლიურ ჭრილში, აღნიშნულ პერიოდში 2022 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით სააქციო კაპიტალი გაზრდილია 72%-ით, რეინვესტიცია 2.1%-ით, ხოლო სავალო ვალდებულებები შემცირებულია 300 მილიონი ამერიკული დოლარით. მონაცემები ინვესტორი ქვეყნების მიხედვით, საქსტატის ინფორმაციით 2023 წლის მეოთხე კვარტალში საქართველოში პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ყველაზე დიდი მოცულობით 204 მილიონ ამერიკულ დოლარამდე შემოვიდა გაერთიანებული სამეფოდან. რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, 35 მილიონ დოლარზე მეტი შემოვიდა აზერბაიჯანიდან, 30 მილიონ დოლარზე მეტი შტატებიდან, 24 მილიონ დოლარზე მეტი მალტიდან და 21 მილიონი ამერიკული დოლარი რუსეთიდან. მონაცემები ინვესტორი ქვეყნების წილის შესახებ ინვესტიციებში, ამ შემთხვევაში ქვეყნების წილი დაფიქსირებული უარყოფითი მაჩვენებლის გათვალისწინებით, რომლის მოცულობაც 156 მილიონ ამერიკულ დოლარს აღწევს, ინვესტიციების 99%-ამდე მოდის გაერთიანებულ სამეფოზე, 17%-ზე მეტი აზერბაიჯანზე, 15%-ამდე შტატებზე, 12%-ამდე მალტაზე, ხოლო 10%-ი რუსეთზე.
და ბოლოს მონაცემები ინვესტირებული სექტორების შესახებ, საქსტატის ინფორმაციით 2023 წლის მეოთხე კვარტალში ქვეყნების ნაწილში დაფიქსირებული უარყოფითი მაჩვენებლების გათვალისწინებით ყველაზე დიდი მოცულობის 288 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობებში. რაც შეეხება სხვა სექტორებს, 23 მილიონ დოლარამდე ტრანსპორტის სექტორში, ასევე 23 მილიონ დოლარამდე უძრავ ქონებაში, 9 მილიონამდე ადმინისტრაციულ საქმიანობებში, 6 მილიონი განათლებაში და 6 მილიონ დოლარამდე ხელოვნება, გართობა და დასვენების სექტორში. ეს რაც შეეხებოდა პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს, ფაქტია, რომ მისი მოცულობა შემცირებულია. ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონის ინიციატორები კი ამ კანონის მიღებით სწორედ ამ ნეგატიური ტენდენციის გაუმჯობესებას იმედოვნებენ. იზიარებს თუ არა ამ მოლოდინს ჩვენი მომდევნო რესპონდენტი, ამას ახლა მისი კომენტარიდან შევიტყობთ. მსჯელობას თემაზე პირდაპირ ეთერში ინტერვიუს დასრულებისთანავე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. ეგრეთ წოდებული ოფშორების შესახებ კანონი არის ცვლილება საგადასახადო კოდექსში, რომელიც გულისხმობს, რომ ნებისმიერი ფორმის გადასახადი, რომელიც დაკავშირებულია ოფშორული ზონიდან საქართველოში კაპიტალის, მათ შორის აქტივების გადმოტანასთან, არ იბეგრება არანაირი გადასახადით. ხო? და თავისუფლება ქონების გადასახადიდან გადასახადიდან 2030 წლამდე. ანუ შემოტანის დროს არ გადაიხდება საბაჟო გადასახადი, არ გადაიხდება დღგ, სადაც არ გადასახდელი, არ გადაიხდება პირობითად მოგებული გადასახადი, თუ დივიდენდის სახით გაიცა, ვთქვათ, გაიყიდა ეს ქონება და დივიდენდის სახით გაიცა, და როგორც გითხარით 2030 წლამდე არ გადაიხდება მოგების გადასახადი. დივიდენდის ნაწილი სხვადასხვა სალსახად არ ჩანს, მაგრამ იგულისხმება. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ შეიძლება შემოვიდეს ფული კაპიტალის სახით, კაპიტალი, ანუ ფული, როგორც ასეთი, მართმანამდე არ იბეგრებოდა. ესე იგი, საუბარი აქ არ არის ფულის შემოტანაზე. ხო, ამას ხაზს უსვამ, იმიტომ რომ ბევრი, მე მგონი, ცოტა დაბნეულია ამ ნაწილში და მე ვთქვათ, გადადიან იმ, ნუ მაინც კონსპირაციებს დავარქმევდი, რომ აი, ამან შეიძლება გამოიწვიოს რაღაც შავი ფულის შემოსვლა. არა, არანაირად, ვინაიდან ეს კანონი საერთოდ არ არეგულირებს ფულის შემოსვლას, ვინაიდან ფული ისედაც არ იბეგრებოდა, როგორც გითხარით, საგადასახადო კოდექსში ეცვლება, ხო? ეგ ერთი. ანუ საუბარი უნდა იყოს აქტივებზე, ფიზიკურ აქტივებზე, ფიზიკური აქტივები უძრავი ვერ იქნება, მეტყვით, ნუ გასაგები ბიზნესების გამო უძრავ ქონებას ვერ შემოიტან საქართველოში და საუბარია მხოლოდ მოძრავ ქონებაზე, ხო, მოძრავ, ნუ მოძრავ ქონებას უძახი პირობითად და შეიძლება იყოს თქვათ, რასაც უძახი და თქვათ ძვირფასი საქონელი, თქვათ private jet-ები ეგეთწოდებული, ეგეთზე თვითმფრინავი, ან იახტა. მე იახტაზე კვლავ ფიქრობ, რომ არა, იმ დაიახტები ფიქრობ, არა, იმიტომ რომ საქართველოს ინფრასტრუქტურა მზად არ არის, არც პორტებით და არც თქვათ იმ პერსონალით, რომელთა მიახტებს უნდა მომსახუროს. შესაბამისად, სავარაუდოდ, კერძო თვითმფრინავები, ან თქვათ სხვა უძრავი ქონება, როგორც არის, რა ვიცი, ხელოვნების ნიმუშები, მაგალითად, ხო, რომელიც ადვილად ტრანსპორტირებადი. ეს არის თქვათ ამ კანონის არსი. ახლა რა სარგებელს მოუტანს? პირდაპირ გითხრათ, არც არაფერს. ხო, იმიტომ რომ თქვათ, გავასწრებ მოვლენებს და ეთქვი, არც არაფერს დიდად არაშავებს, მაგრამ არც არაფერი სარგებელი არ მოაქვს. რატომ? ახლა რამდენი ადამიანი ვიცით, რომ თქვათ, პირობითად უნდა თავისი კერძო თვითმფრინავები საქართველოში შემოყვანა და ვერ შემოყავს, ხო? რა ვიცი, ალბათ თითებზე ჩამოსათვლელი და ისიც, თქვათ, როგორი თემაა, ხო? არავინ არ უშლის შემოყვანას იმ გადასახადის, რომელიც მიზერული არის, ხო, თქვათ, იმღერებულებას და შედარებით გადახდის შემთხვევაში. ანუ კიდევ ერთხელ, ეს იმის, თქვათ, ხელისუფლების ხარე, რომელიც ამბობს, რომ ეს ხარე, ეს კანონი ხელშეუწყობს, თქვათ, ახალი ინვესტიციების შემოყვანას საქართველოში, ან ოფშორული ზონებიდან ქართველი ბიზნესმენების გამოყვანას, არანაირად, არც, თქვათ, სტატისტიკურად, არც ლოგიკურად. და მეორე მხრივ, ოპონენტების ხარე, რომელიც ამბობს, ვაიმე, ეს კანონი გამოიწვევს შავი ფულის შემოსვლას, არც ეს არის რეალური. შესაბამისად, ნუ დადის, ასე ვთქვათ, ეს კანონი იქამდე, რომ ვთქვათ, ვიღაც კონკრეტულ პირს ან პირთა ჯგუფს უნდა რაღაც კონკრეტული ქონების შემოტანა და თავისუფლება ამ გადასახადიდან, ვთქვათ, იმ შემოტანის მომენტში. და ახლა საკუთარ მოსაზრებებს ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონის შესახებ სტუმარი, საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Creston Georgia-ს მართველი პარტნიორი დავით პაპიაშვილი უპასუხებს. ის უკვე ხაზეა და მალე შემოგვიერთება, მანამდე კი შეხსენება კანონი ოფშორების შესახებ ეხება ოფშორულ ზონებში აქტივების მფლობელ პირებს და მათ საშუალებას აძლევს თავიანთი აქტივები მნიშვნელოვანი საგადასახადო შეღავათებით გადმოიტანონ საქართველოში. ნახოთ, რას ფიქრობს ამაზე აუდიტორი. მოგესალმებით, ბატონო დავით, საღამოს მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა დროის დათმობისა და გადაცემაში მონაწილეობისთვის.
თქვენ მოისმინეთ რესპონდენტის მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით, სავარაუდოდ მოისმინეთ. მთავარი აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ეს შეიძლება იყოს კონკრეტულ პირებზე მორგებული კანონმდებლობა. ამ შემთხვევაში საპარლამენტო ტრიბუნიდან გაჟღერდა მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის მართველი პარტიის საპატიო ხელმძღვანელზე, ბატონ ბიძინა ივანიშვილზე მორგებული კანონი. თუმცა იქ გაჟღერდა ასევე განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ არიან სხვა ადამიანებიც, რომლებსაც შესაძლოა ჰქონდეთ ოფშორებში გარკვეული აქტივები და მათ მიეცემათ შესაძლებლობა საქართველოში გადმოტანის ამ აქტივებისა. მოვისმინეთ შეფასებები იმასთან დაკავშირებითაც, რომ ამან შესაძლოა იმოქმედოს ინვესტიციების გაზრდაზე ქვეყანაში, თუმცა ჩვენი რესპონდენტი წინა ამბობს, რომ ეს არ არის მოსალოდნელი, არის შენიშნები სანქციებთან დაკავშირებით, ამაზე ოდნა მოგვიანებით, რომ ვისაუბროთ იმაზე, რამდენად შესაძლებელია, რომ ეს კანონი კონკრეტული მიზნით იყოს შემუშავებული და აჩენდეს გარკვეულ რისკებს ჩვენი ქვეყნისთვის. კი ბატონო, მოგესალმებით, ნივე სალმები თქვენს მაყურებელს, თქვენს არხზე. მადლობა მოწვევისთვის და ამ საკითხის გაშუქებისთვის, ესე რომ ვთქვა. იცით, აი მთავარი, საიდანაც უნდა დავიწყოთ ალბათ არის ის, რომ სწორედაც საჭიროება, ანუ რამდენად არის ეს კანონი საჭირო იმ ფორმით, როგორც არის დაუშვათ დასაბუთება ამ კანონის, თუ რაიმე დასაბუთება არის საერთოდ ამ კანონთან დაკავშირებით განმარტებით ბარათში და რამდენად შეესაბამება ეს დასაბუთება რეალობას და ის შედეგები, რაც დაუშვათ შეიძლება დადგეს, რამდენად რეალურია რომ მივიღოთ, ესე ვთქვათ, ამ კანონის მიღების შედეგად. აი თავი ალბათ არის ეს. მე დავიწყებდი დასაბუთებიდან და გავამახვილებდი ყურადღებას იმაზე, რომ თავი დასაბუთება ამ კანონის განმარტებით ბარათში ეხება და საუბარია იმაზე, რომ ესე იგი არის რაღაცა ბარიერები უცხოელი ინვესტორები, რომლებიც საქმიანობენ ოფშორში, მათ აქვს რა გარკვეული ქონება ოფშორში, მათ შორის ფულადის ახსრები აქტივები, მათ ვერ შემოაქვთ ესე რომ ვთქვათ აქტივები საქართველოში და ამიტომ არის თითქოს რაღაც ბარიერები და ეს ამიტომ უნდა მივიღოთ ეს კანონი. ეს არის თავი დასაბუთება. რასთან დაკავშირებითაც მითხრა კითხრათ, რომ რაიმე ესეთი ხელშესახები ბარიერი, რომ მართლა ფულადის ახსრები იქნება თუ რაღაცა კაპიტალი იქნება ზოგადად საქართველოში შემოვიდეს და ეს თანხა ინვესტიციის სახით მოხმარდეს რომელიღაც კომპანიას საქართველოში, ანუ ესეთი ბარიერი ჩვენ და ესეთი რაღაცა სირთულეები არ აქვს, ხო? ანუ პირდაპირ წერია განმარტებით ბარათში, რომ რაღაცა გადასახადების ადმინისტრირების რისკი ჩდება. ანუ არანაირი რისკი არ არსებობს, როგორც წესი, ანუ იმ შემთხვევაშიც არ არსებობს გადასახადების ადმინისტრირების რისკი, თუ ეს კაპიტალი და ან აქტივები ძალიან დიდი მოცულობის არის? არანაირი რისკი არ არსებობს ზოგადად. აი ზუსტად სწორედ თქვენ და სწორედ ის მომენტი აღნიშნეთ, რაც მე მინდოდა მეტყვა. წერია, რომ გადასახადისგან თავის არიდების რისკი არსებობს და ამიტომ უნდა მივიღოთ ეს კანონი. არანაირი რისკი ზოგადად არ არსებობს, ანუ თუ არის უცხოელი ინვესტორი და ფლობს საქართველოში შეფესე, შეიძლება თანხები და აქტივები შემოვიდეს კაპიტალის გაზდის სახით და ზოგადად ამ დროს არანაირი გადასახადის თავის არიდების რისკი არ არსებობს, ზოგადად რო ვისაუბროთ ამაზე, ხო? ან ეს ხათ ხდება თანხების მოზიდვა. ამიტომ დასაბუთება პირველ რიგში ამ კანონის იმ ფორმით, რა ფორმითაც ეს არის გაწერილი განმარტებით ბარათში, მე მაგალითად ამ დასაბუთებას ვერ ვკითხულობ და ვერ ვგებულობ, ანუ რამდენად არის ეს მართლაც საჭირო. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის ის ჩემი აზრით, რომ რამდენად სამართლიანია ეს კანონი და თუ ჩვენ გვინდა მართლა ინვესტიციების მოზიდვა უცხოეთიდან, რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა განვითარდეს, რამდენად ამ ფორმით უნდა იქნეს მიღებული ეს კანონი. საუბარია მხოლოდ და მხოლოდ იმ ოფშორული კომპანიებიდან აქტივების გადმოტანაზე, ვისი დამფუძნებელიც არის ფიზიკური პირი და იგივე ფიზიკური პირი საქართველოში ფლობს კომპანიას. ფიზიკური პირი ხაზგაუსმევ არ არის აუცილებელი იყოს საქართველოს მოქალაქე. თავარია ოფშორული კომპანიის მფლობელი და საქართველოში კომპანიის მფლობელი იყოს ერთი და იგივე ფიზიკური პირი, თუნდაც არა საქართველოს მოქალაქე. ანუ ეს იძლევა შესაძლებლობას, რომ ოფშორებში კაპიტალის ან აქტივების მფლობელმა პირმა საქართველოში დააფუძნოს კომპანია საქართველოს არამოქალაქემაც მათ შორის და შემდეგ უზრუნველყოს აქტივების შემოტანა? დიახ, და მთავარი კითხვა სწორედ აქ არის. თუ ჩვენ გვინდა, დიახ, ზოგადად ესე არ არის აუცილებელი იყოს საქართველოს მოქალაქე, მთავარია ამ ორი იურიდიული პირის მფლობელი იყოს ერთი და იგივე პირი. მთავარი კითხვა სწორედ აქ არის, რომ თუ ჩვენ მართლა გვინდა ინვესტიციების მოზიდვა,
რატომ არის საუბარი მხოლოდ და მხოლოდ ოფშორული კომპანიებიდან შემოდინებულ კაპიტალზე და არა თუნდაც არაოფშორული ქვეყნებიდან. იცით რა, ძალიან ბევრი არაოფშორული ქვეყანაა, მე ესე ვიტყოდი, სადაც არის რაღაცა კომპანიები, ვინც ფლობენ აქტივებს და შეიძლება ამ ქვეყანაში მაღალი გადასახადების გამო, მაგალითად მათ შორის რომელიმე არაოფშორული ქვეყნის კომპანიას დაინტერესდეს ის რომ იმით რომ აქტივები გადმოიტანოს საქართველოში. ანუ თვითონ ის ფაქტი რომ მხოლოდ და მხოლოდ ოფშორული კომპანიის ოფშორული ქვეყნის რეზიდენტიდან შემოტანილ აქტივებზეა საუბარი და არაოფშორული ქვეყნებიდან შემოტანილ აქტივებზე არ არის საუბარი და ეს არ არის განთავისუფლებული. ეს არჩენს ბუნებრივად ძალიან ბევრ კითხვას, რომ ეს ხომ არ არის აქ. ალბათ აქედან წამოვიდა მოსაზრებები იმასთან დაკავშირებითაც, რომ შესაძლებელია ეს ვიღაცეებისთვის იქცეს სანქციებისთვის თავის არიდების საშუალებად. ამასთან დაკავშირებით მე მინდა დაზუსტება გამოთქმული მოსაზრებებისა. რამდენად შესაძლებელია მაგალითად სანქცირებულმა პირმა, რომელიც არის სანქცირებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ, ევროკავშირის მიერ, შეძლოს ოფშორებიდან თავისი აქტივების გადმოტანა საქართველოში? რამდენად რეალურია ამის განხორციელება, ამ ტრანზაქციის განხორციელება? იცით, ბუნებრივი, ახლა ეს საგაზრდო კანონმდებლობის სფეროს არ მიეკუთვნება ეს კითხვა. დაუშვათ, ფიზიკურად შესაძლებელია თუ არა სანქცირებულმა პირმა გადმოიტანოს აქტივები საქართველოში, მაგრამ მე ვაკეთებდი აქცენტებს იმაზე, რომ დასაბუთება, რომ მაინც და მაინც ოფშორებიდან შემოტანილი ქონება და აქტივები უნდა განთავისუფლდეს, ეს დასაბუთება არ არსებობს. იცით, ეს ახლა ძალიან მრავალ მხრივ შეგვილია უნდა განვიხილოთ ეს საკითხი, რომ ფიზიკურად ეს შესაძლებელი არის თუ არა, მაგრამ არის ეს თუ არ არის, ყოველ შემთხვევაში კანონის ის ფორმა, რომელიც არის შემოთავაზებული, რომ მაინც და მაინც ოფშორებიდან შემოდინებული კაპიტალი უნდა განთავისუფლდეს, ჩემი აზრით ეს არ ემსახურება დაუშვათ იმ გაცხადებულ მიზანს, რაც არის განმარტებით პარაჩი, რომ ახლა ინვესტიციების მოზიდვა და ქვეყნის ეკონომიკის განვითარება გვინდა. ასე რომ ამ ფორმით არსებული კანონის პირობებში ბუნებრივია ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ეს არ ემსახურებოდეს ინვესტიციების მოზიდვას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ბევრ არაოფშორულ ქვეყანაში არსებული კომპანია შეიძლება დაინტერესდეს მათ შორის იმით, რომ აქტივები გადმოიტანოს საქართველოში. ბუნებრივია ეს აჩენს ეს, რომ შესაძლოა ეს მართლაც კონკრეტული პირის ან პირთა ინტერესებს ემსახურებოდეს და არა ისევ და ისევ გამეორდები იმ გაცხადებულ მიზანს, რაც არის განმარტებით. გასაგებია და ძალიან საინტერესოა გამჭვირვალობის საკითხი. ჩვენ ვიცით, რომ ოფშორებში არსებული აქტივების მფლობელების შესახებ ინფორმაცია არის დაფარული, არ არის ეს ისეთი ფორმით გამჭვირვალე, როგორც სხვა ჩვეულებრივი საგადასახადო რეგულირების ზონებში და ეკონომიკის რეგულირების ზონებში. შესაბამისად, ალბათ ის ადამიანები, ვინც გადაწყვეტენ, რომ ამ კანონმდებლობით ისარგებლონ, მათ მოუწევთ თავიანთი ვინაობის გასაჯაროება, ხო? თავიანთი ქონების, კაპიტალის გასაჯაროება. ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია ამ შემთხვევაშიც არ იყოს დაცული საჯაროების პრინციპი? ანუ საჯარობის პრინციპს რა გაგებით გულისხმობთ? თუ გადაწყვიტეს, რომ ეს საჯარო გახდეს, ანუ ჩვენ ვიცით, რომ კომპანიები საქართველოში როდესაც ფუძნდებიან, ისინი რეესტრში ჩანან, ბუნებრივია, ჩანს მათი მფლობელებიც, ბუნებრივია ისინი ავსებენ გარკვეულ დეკლარაციებსაც. შესაბამისად, შესაძლებელია ძალიან მარტივად გადამოწმდეს, რომ რომელიმე კონკრეტულ ახალდაფუძნებულ კომპანიას უცებ გაუჩნდა ძალიან დიდი კაპიტალი, რომელიც დიდი ალბათობით შესაძლებელია შემოტანილი იყოს ოფშორული ზონებიდან. დიახ, თუ ისინი გადაწყვეტენ, თუ ეს პირები მიიღებენ ამ გადაწყვეტილებას, რომ მათ დააფუძნონ საქართველოში შეპესე, სხვადასხვაურის უცხოური შეპესე უნდა კომპანია უნდა არსებობდეს ამ კანონის ამოქმედების მომენტში და ქართული კომპანია შეიძლება დააფუძდეს ამ კანონის ამოქმედების შემდგომ. ანუ ეს მნიშვნელოვანი მომენტია. ანუ საჯაროობას რომ გულისხმობთ, საჯაროობაზე რო საუბრობთ, ამასთან დაკავშირებით ვიტყვი იმას, რომ თუ ეს მათი გადაწყვეტილება იქნება, რომ ბუნებრივია ეს საჯარო გახდეს და დაუშვათ მოხდეს აქტივების მათ მიერ შემოტანა საქართველოში, ბუნებრივია ეს მათი გადაწყვეტილება იქნება და ვინც ამით ისარგებლებს, ბუნებრივია ნათელი გახდება ის, რომ ამ პირებს უცხოეთშიც როგორც ჩანს ოფშორულ და ის შემთხვევაში თუ აღმოჩნდა, რომ რუსეთის მოქალაქეებმა ისარგებლეს ამ კანონის, ესე ვთქვათ, შეღავათებით, ხომ არ არის მოსალოდნელი, რომ ქვეყანას რაიმე პრობლემები შეექმნას ქვეყნის ფინანსურ სისტემას? დიახ, ანუ ეს უკვე ასევე სხვა კანონმდებლობის ნაწილია ეს თქვენი კითხვა.
და ეს უკვე საგაზღადო კანონმდებლობას ხდება ბუნებრივია ცით, რა თქმა უნდა, ყველა რისკი უნდა იქნას სათანადოდ გათვლილი და შეფასებული, რომ პოტენციურად ვინ შეიძლება ისარგებლოს ესე როგორც ამ შეღავათებით და ის პირები, ვინც ამ შეღავათით ისარგებლებენ და ის კაპიტალი, რაც შემოვა ჩვენ ქვეყანაში, ეს ჩვენი ქვეყნისთვის რა შედეგების მომტანი იქნება. ბუნებრივია, თუ მოხდა ამ ცვლილების ამოქმედების შემდგომ ისეთი აქტივების შემოტანა საქართველოში და ისეთი პირების კაპიტალის აკუმულირება, რომლებიც თუნდაც სანქცირებული პირები არიან, ან დაუშვათ რაღაცა მათ მიმართ არსებობს გარკვეული კითხვები, ეს ჩვენი ქვეყნის მიმართ დამოკიდებულებას, იგივე ჩვენი პარტნიორების მხრიდან, ასევე დაუშვათ იგივე ჩვენი ქვეყნის მიმართ დობაზე დადებითად არაისახება. ამიტომ ეს რისკი არის შესაძლებელი და სწორედ აქ აქვს ისევ და ისევ იმ კითხვას უბრუნდებით, რომ რატომ მაინც და მაინც ოფშორული ქვეყნებიდან გასაგებია, ალბათ დროთა განმავლობაში რატომ არა სხვა ქვეყნებიდან გასაგებია კითხვა, რადგან პასუხი მე ვერ მივიღე ჯერჯერობით. გასაგებია, ალბათ დროთა განმავლობაში უფრო ნათელი გახდება, რისთვის ღებულობს, უფრო სწორად რისთვის გვექნება ეს კანონი ქვეყანაში, თუ კი გვექნება. მანამდე რამდენადაც ვიცი, ვეტოა წინ დასაძლევი. ძალიან დიდი მადლობა. ეს დავით პაპიაშვილი გახლდათ, საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Creston Georgia-ს მართველი პარტნიორი და ვსაუბრობდით ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონის თავისებურებების შესახებ. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. გადაცემის დასკვნით ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება გიორგი კეპულაძე. ის გაგვიზიარებს მოსაზრებებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდება ქვეყნის საფინანსო სისტემასა და ეკონომიკაში, თუ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონზე ვეტოს დაძლევას შტატებისა და ევროკავშირის მხრიდან ფინანსური სანქციების დაწესება მოჰყვება, თუნდაც ცალკეული ფიზიკური პირების მიმართ. მანამდე კი კვლავ სტატისტიკა და კომენტარები. დავიწყოთ ისევ რიცხვებით და ამჯერად სადემონსტრაციოდ გავეცნოთ უახლეს მონაცემებს ადგილობრივი ექსპორტის ტენდენციების შესახებ. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით მიმდინარე წლის იანვარ-აპრილში წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით საქართველოდან განხორციელებული საქონლის ექსპორტის მოცულობა რეექსპორტის გარეშე შემცირდა 18%-ზე მეტით და შეადგინა 806 მილიონი ამერიკული დოლარი. რაც შეეხება დინამიკას, რეექსპორტი 33%-ზე მეტით არის შემცირებული 2022 წლის და 8.5%-ით 2021 წლის იგივე პერიოდთან შედარებით. ამავე მონაცემებით ადგილობრივი ექსპორტი შემცირებულია ყოველთვიურ დინამიკაში. კერძოდ იანვარში წინა წლის იანვართან შედარებით მოცულობა შემცირებულია 39%-ით, თებერვალში 10%-ით, მარტში 13.3%-ით, ხოლო აპრილში 9%-ით. მონაცემები ადგილობრივი ექსპორტის წილის ცვლილების შესახებ მთლიან ექსპორტში, ამ შემთხვევაშიც ჩანს კლება. კერძოდ მიმდინარე წლის იანვარ-აპრილში წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით აღნიშნული მაჩვენებელი შემცირებულია 4.6%-ით, რაც შეეხება სხვა წლებს. ადგილობრივი ექსპორტის წილი 30.3%-ით არის შემცირებული 2022 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, ხოლო 28%-ით 2021 წლის იანვარ-აპრილთან შედარებით. მონაცემები ძირითადი საექსპორტო ქვეყნების შესახებ საქსტატის ინფორმაციით მიმდინარე წლის იანვარ-აპრილში ადგილობრივი ექსპორტის ყველაზე დიდი წილი 23.5%-ი მოდის რუსეთზე, რაც შეეხება სხვა ქვეყნებს 13%-ი მოდის თურქეთზე, 8.5%-ი ჩინეთზე, 5.4%-ი სომხეთზე, 4.1%-ი უკრაინაზე, ხოლო 45.3%-ი დანარჩენ ქვეყნებზე. და ბოლოს მონაცემები ექსპორტირებული პროდუქციის შესახებ საქსტატის ინფორმაციით მიმდინარე წლის იანვარ-აპრილში ადგილობრივ ექსპორტში ყველაზე დიდი წილი 15.7%-ი მოდის ღვინოზე, რაც შეეხება სხვა პროდუქციას, 10.2%-ი მოდის ფეროშენადნობებზე, 6.3%-ი წყლებზე შაქრის დანამატების გარეშე, 5.7%-ი ძვირფას ლითონებსა და მადნების კონცენტრატებზე, 5.6%-ი აზოტოვან სასუქებზე, ხოლო დანარჩენი 56.5%-ი სხვა საქონელზე. ასეთია უახლესი სტატისტიკური მონაცემები ადგილობრივი ექსპორტის შესახებ. როგორც ხედავთ, ტენდენცია ნეგატიურია. როგორია ამის ფონზე მოლოდინები ბიზნესში იმ შემთხვევისთვის, თუ მართველი პარტია უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონზე ვეტოს დაძლევს და ამას მოჰყვება დასავლური სანქციები? ამაზე ჩვენი მომდევნო რესპონდენტი ისაუბრებს. პირდაპირ ეთერში კომენტარის დასრულებისთანავე სტუმართან ერთად დაუბრუნდებით.
ღელვარება ჩვენ ქვეყანაში ზოგადად, იგივე მოდი ესე ვთქვათ, ბიზნეს სექტორშიც მათ შორის გარკვეული გაუგებრობა გამოიწვია იმ კანონპროექტმა, რომელიც დაგმობილი არის პირდაპირ ვითხოვდი ჩვენი ევროპელი პარტნიორების მიმართ და ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მიმართ და პირდაპირი მნიშვნელობით მიგვითითებენ, რომ საფრთხის შემცველიც კი არის საბოლოოდ ამ კანონის დაკანონება, მე ესე დავარქმევდი. ამიტომ გარკვეული პანიკა, რა თქმა უნდა, შეინიშნება იგივე ბიზნეს სექტორშიც, იმიტომ რომ ჩვენ ვართ იმპორტ დამოკიდებული ქვეყანა და არ უნდა დაგვეწყდეს, რომ წარმოების მიმართულებითაც ძირითადად ვთქვათ, ნედლეული არის იმპორტირებული. ზოგადად, როდესაც ბიზნესი ხედავს გარკვეულ პოლიტიკურ არასტაბილურობას, დავარქვევდი, იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი პარტნიორი მაინც არის ევროპა, მიუხედავად იმისა, რომ დიდწილად ვართ ჩვენ დამოკიდებული პირდაპირ რუსეთის ბაზარზე, როგორც იმპორტის მიმართულებით, აგრეთვე სამწუხაროდ ექსპორტის მიმართულებითაც, შესაბამისად, ვთქვათ, საფრთხის შემცველი არის იმ ყველაზე მნიშვნელოვან პარტნიორთან ახლა ურთიერთობის გაფუჭება, რომელსაც ევროკავშირი ქვია. იმიტომ რომ გარკვეულ წილად უფრო მსხვილი კომპანიები, რომლებიც ყველა იმ სტანდარტებს აკმაყოფილებენ ჩვენ ქვეყანაში და მომზადებულები არიან, რომ ევროპის ბაზარზე გადაეცხონ, მათთვის შესაძლებლობის კარი ამით ჩაიკეტება პირდაპირ მნიშვნელობით, თუ ევროპასთან და ამერიკასთან გაგვეფუჭდა ურთიერთობა და როდესაც ჩვენ ეს უნიკალური შანსი მოგვეცა და ჩვენი ამდენწლიანი თქვა ნანატრი, რაც იყო, რომ ევროპის ოჯახის წევრი გამხდარიყავით, ფაქტიურად ერთი ფეხის ნაბიჯზე გვაშორებს და გარკვეულწილად ის კანონი, რომელიც ესე პრინციპული არის ჩვენი მთავრობის, შეიძლება სრულიად დაგვაშოროს ცივილურ სამყაროს, რა თქმა უნდა, საფრთხის შემცვლელი არის. ნამდვილად არ ვისურვებდი, რომ სანქციების კუთხით წავიდნენ ჩვენი პარტნიორები და ესე მოუწიოთ, თქვათ, ჩვენ ხელისუფლებასთან საუბარი. ვიმედოვნებ, რომ იმქამდე რაღაც გარკვეული გონივრული ნაბიჯები იქნება გადადგმული, რაც არ დაგვაცილებს ცივილურ სამყაროს. და ახლა ჩვენ შეკითხვებს შესაძლო სანქციებთან და მის თანამდებო ეკონომიკურ ეფექტებთან დაკავშირებით სტუმარი არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელი გიორგი კეპულაძე უპასუხებს. საღამშვიდობის გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისა და დროის დათმობისთვის. აუცილებლად მინდა დავიწყო აქცენტით იმ განცხადებაზე, რომელიც კრემლიდან მოისმინეთ. ისინი არმალავენ კმაყოფილებას, რომ საქართველოს შესაძლებელია დასანქცირდეს კიდევაც მიმდინარე პოლიტიკური პროცესების და ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღების შემთხვევაში, რადგან ფიქრობენ, რომ ამ შემთხვევაში სრულიად ბუნებრივია საქართველოს ბმა რუსულ ბაზარზე და რუსეთზე კიდევ უფრო გაიზრდება და ეს მათ ინტერესებში შედის. კიდევ რა უფრო ცუდი სცენარები შეიძლება განვითარდეს იმ შემთხვევაში, ხას უსვამ, იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს წინააღმდეგ წამოვა ისეთი ტიპის სანქციები, რომლებმაც შეიძლება დააზიანოს ჩვენი ქვეყნის ფინანსური სისტემა და ეკონომიკა. საღამშვიდობის მოგესალმებით, მესალმებით თქვენს მაყურებლებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხო, სიტუაცია მართლაც ძალიან რთულია. ჩვენ ერთი მხრივ გვაქვს უკვე დაანონსებული, აღარ ქვია, ხო, გამოაცხადეს სანქციები და დატოვეს გარკვეული დრო იმისთვის, რომ თქვათ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ქართული ოცნება, დაძლევს ვეტოს თუ არ დაძლევს, ხო? ანუ ჩვენ ვიცით, რომ მათ ხმების რაოდენობა საკმარისი აქვს, რომ თუ მოინდომებენ, ეს ვეტო დაძლიო. შესაბამისად, რასაც მოყვება არამხოლოდ თქვათ სამოგზაურო შეზღუდვა, არამხოლოდ ვიზებზე შეზღუდვა, სხვა პასუხისმგებელი პირების და ესენი არ იქნებიან მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატები, იქ ნახსენებია სხვა და სხვა პირები, შეიძლება იყვნენ მათ შორის ადგილობრივი მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები, სამართალდამცველი ორგანოების წარმომადგენლები, ყველა ის ადამიანი, ვინც ხელს უშლის საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას, ასე წერი, ხო? შესაბამისად, ეს სანქციები უნდა ვთქვათ, რომ ვეტოს დაძლევის შემთხვევაში არის გარდაუვალი. ეს არ არის ქვეყნის მიმართ სანქციები, თუმცა დასანქცირებული ხელისუფლების პირობებში ჩვენ არ გვიმუშავებს. აი, ზუსტად ამაზე მინდა კითხო, ჩვენ დღეს მოვისმინეთ განცხადებები ცალკეული დეპუტატების მხრიდან, უმრავლესობის წევრებს გულისხმობ, რომ ისინი მზად არიან გაუძლონ ამ სანქციებს. ჩვენ ასევე მოვისმინეთ ბიზნესის წარმომადგენლების მხრიდან განცხადებებს, რომ შესაძლოა ცალკეული დეპუტატები, რომლებსაც აქვთ შესაბამისი ფინანსური რესურსები, გაუმკლავდნენ სანქციებს, მაგრამ ქვეყანა ვერ გაუმკლავდეს ამ სანქციებს. ანუ ჩვენ ხედავთ ნარატივებს, რომ იმ შემთხვევაში თუ ფიზიკურ პირებს დაუწესდებათ სანქციები ამ შექმნილი ვითარების გამო და მიღებული გადაწყვეტილების გამო, უნდა ამოვიკითხოთ, ესე ვთქვათ, ქვეტექსტი ამ განცხადებების მიღმა, რომ ქვეყანა ამით არ დაზიანდება. თქვენი შეფასება როგორია?
ქვეყანა რო დაზიანდება, ეს ცალსახაა, დღეს მაგალითად ლარი უკვე 7 პუნქტით გაუფასურდა გუშინდელთან შედარებით ბაზარზე. ახლაც მიდის ბლუმბერგის სისტემაში, თუ ჩავხედავთ ვაჭრობა ჯერ კიდევ მიმდინარეობს და ლარის კურსი სამწუხაროდ უკვე გაუფასურდა, რა თქმა უნდა ეს გაუარესებული ბოლოდინის შედეგია და ბიზნესი ამაზე რეაგირებს თავისთავად. ბიზნესისთვისაც ძალიან მძიმეა სანქცირებული ხელისუფლების პირობებში მუშაობა და ცხოვრება და არსებობა. შესაბამისად ეს სანქციები გარდა იმისა, რომ იმ ფიზიკურ პირებს დააზიანებს ძალიან, ვისაც დაუწესებენ და აუცილებლად მოყვება ფინანსური სანქციები, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. სახელმწიფო დეპარტამენტი აწესებს სავიზო შეზღუდვებს, ხოლო ამერიკის ხაზინა აწესებს ფინანსურ სანქციებს. ეს არის მისი პრეროგატივა. ჩვენ ალბათ ნახავთ იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება დაძლევს ვეტოს, მომავალ კვირაში ნახავთ ამერიკის ხაზინის განცხადებას და შემდეგ უკვე ვიღებთ ვითარებას, როდესაც დასანქცირებული არიან ქართული ოცნების დეპუტატები, სხვადასხვა პასუხისმგებელი პირები, არ ვიცით ხო ზუსტად. სია რამდენადაც ჩვენამდე აღწევს ინფორმაცია, საკმაოდ გრძელი და ვრცელია. ანუ შეიძლება ისეთი პირების კი დასანქცირდნენ, რომ გაგვიკვირდეს კიდეც, რომ ამას რაღაც ასანქცირებდნენ, მაგრამ აი ესეც იქნება. სამწუხაროდ კი მეღიმება, მაგრამ ძალიან რთული ვითარებაა ბიზნესისთვის და ზოგადად ბაზრისთვის. ეს არის ძალიან უარყოფითი სიგნალი. ჩვენ ნახეთ, რომ ერთი კვირის წინ, როდესაც ჯიმ ობრაიანმა გამოაცხადა, რომ სანქციები იქნებოდა, ქართული კომპანიების აქციების ფასი შემცირდა. ჩვენ ნახეთ დღეს უკვე, როდესაც ანტონი ბლინკენის და სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება გავრცელდა, რომ ის აწესებს უკვე სანქციებს, თუმცა კონკრეტიკის გარეშე, და ამ ღია სივრცეს ტოვებენ ისინი იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ რაღაცაა CGUT აღარ ქვია უკვე ამას ალბათ დაძლიოს და არ წავიდეს ქვეყნის ინტერესების წინამდე, იმიტომ რომ აქ აღარ არის უკვე კანონზე საქმე, აღარ არის მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებზე საქმე. ეს ყველაფერი ურტყამს ქვეყანას, ურტყამს ქვეყნის იმიჯს, რეპუტაციას, პოლიტიკურად, ეკონომიკურად და ფინანსურად. ის რომ დღეს დოლარი 7 პუნქტით გაძვირდა, ხო, ლართან მიმართებაში და შესაბამისად ამას მიყვება ევროს კურსიც, ხო, ეს ხო პირდაპირ ურტყამს ჩვენ ჯიბეს, იმპორტის ფასი გვეზრდება შესაბამისად. ამას მოყვება თანდევი ეფექტები ძალიან ბევრჯერ თქვენთანაც და ყალგადაცემებში გვისაუბრია ზოგადად რა ეფექტი აქვს ლარის გაუფასურებას. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ქვეყნის რეპუტაციის შელახვა სამწუხაროდ საბოლოო ჯამში გამოიწვევს იმას, რომ ქვეყანა აღარ იქნება საინვესტიციო. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია ქვეყნის საერთაშორისო რეიტინგებში შევიდეს ცვლილება, დაკარგოს საკრედიტო რეიტინგი ქვეყანამ, დაკარგოს ბიზნესის კეთებასთან დაკავშირებული რეიტინგების კარგი სტატუსი? კი, ხო, ანუ ყველაფერი ცუდი არის სამწუხაროდ და არ მიყვარს მე ეს აპოკალიპტურ სცენარიზე საუბარი, მაგრამ ჩვენა ხევარია, მე პირადად საუბრობ იმაზე, თუ რა იქნება მოსალოდნელი სანქციების შემთხვევაში. ჯერ კიდევ როცა ჰიპოთეტური იყო. დღეს კი ამერიკის სახელმწიფო მდივანი ხვდებით, ხო, დაახლოებით რა ხელა ფიგურაა, რომელიც პირადად ავრცელებს განცხადებას, მაგრამ პრესპიკერმა კი არ გამოაცხადა. პირადად გამოაცხადა ენტონი ბლინკენმა, რომ ის უწესებს პასუხისმგებელ პირებს, რომლებიც ა იწვევენ ქართული დემოკრატიის რღვევას. ასე შეაფასა ყველა ჩვენმა მეგობარმა. ამას შეიძლება მოყვეს ევროკავშირის ხრიდან სანქციები, ამას შეიძლება მოყვეს დიდი ბრიტანეთის ხრიდან სანქციები, რასაც რა თქმა უნდა მოყვება ქვეყნის რეიტინგების შემცირება, მოზიდული სახსრების გაძვირება, ჩვენ შეიძლება გაგვიძვირდეს სესხები, ჩვენ შეიძლება პროდუქტი, თქვა სურსათი გაგვიძვირდეს და ცხოვრება ზოგადად და არსებობა გაგვიძვირდეს და მართლაც რა გვიღირს ეს ერთი კანონი, რომ რას არეგული, აი რას იკეთე მოაქვს ამის ფასი, რა ფასსაც ვიხდით ჩვენ უკვე. გასაგებია. გიორგი, მე ერთი კითხვა მინდა დავაზუსტო თქვენთან. კრემლის განცხადება შემთხვევით არ მიხსენებია, ოკუპანტი ქვეყანა როგორც აღნიშნე, კმაყოფილებასაც კი გამოთქვამს მიმდინარე პროცესები და ეს არც დაუმალავთ. აი ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ბიზნესის დიდი ნაწილი, აი ადგილობრივ ექსპორტშიც ნახეთ მონაცემებში, რომ მნიშვნელოვანი წილი ადგილობრივი ექსპორტისა მოდის მაინც რუსეთზე, რუსულ ბაზარზეა დამოკიდებული. ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია ისეთ მიზანმიმართულ პროცესებთან ქონდეს საქმე, რომელიც აიძულებს ბიზნესს, რომ უფრო მეტად დამოკიდებული გახდეს რუსულ ბაზარზე? შესაძლოა ბუნებრივად შექმნილი გარემოებების გამოც. ხო, მე არ მიყვარს ზოგადად შექმნილების თეორიებში შესვლა ჩვენი ხელისუფლებისგან განსხვავებით, მაგრამ ძალიან რაღაცა თეთრი ძაფით არის თითქოს ყველაფერი უკვე ნაკერი, როდესაც არც ერთი შენი მეგობარი არ გიწონებს ამ ქმედებას. ყველა გეუბნება რომ არ გააკეთო. ვენეციის კომისიამ უარყოფითი დასკვნა დადო, ევროკავშირი, დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანიისა და საფრანგეთის პირველი პირები. ყველა მეგობარი გვეუბნება რომ არ ვქნათ ეს ნაბიჯი, არ გადავდგათ. და ვის მოწონს? მოწონს ჩვენს მოსისხლე მტერს, რუსეთს,
და ყველა ხო თანხდებით, რომ რუსეთი მწერი ამ ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა ამაზე თანხდება, მათ მოწონთ და რა თქმა უნდა მათთვის მისაღებია ის, რომ საქართველოში ეკონომიკური სიტუაციას გაუარესდეს, პოლიტიკური სიტუაციას გაუარესდეს, დაძაბულობა იყოს. ამ შემთხვევაში რუსეთის გავლენა კიდევ უფრო მეტად შეიძლება გაიზარდოს და რუსეთს ხელში ექნება მათ შორის ეკონომიკური ბერკეტები. ქართული ოცნების პირობებში სამწუხაროდ ჩვენ კიდევ უფრო მეტად გავხდით დამოკიდებული რუსეთის ეკონომიკაზე, არადა ეს დამოკიდებულება მნიშვნელოვნად იყო 2012 წლისთვის შეცილებული, მაგრამ ყველაფერი გააკეთა ქართულ მოსებამ იმისთვის, რომ ქართული ექსპორტის დიდი წილი მოდიოდეს რუსეთზე, იმპორტი დამოკიდებული ვიყო, ტურისტული ნაკადები დამოკიდებული ვიყო. ხო, ტურიზმი ცალკე სახსენებელია, ხო, ის რომ რა ხდება დღეს მაგალითად აჭარაში, თქვენ ჩემზე უკეთ გეცოდინებად, უქმდება ჯავშნები, საქართველოს აღარ არის საინტერესო მიმართულება საერთაშორისო ტურისტებისთვის, ისეთი როგორც თუნდა ჩარშანი იყო პირობითად, და ეს ყველაფერი ჩვენს ჯიბეზე ურთხამს საბოლოო პროცესები, თუ ასე გაგრძელდა, ხო, კიდევ უფრო უარესი სცენარი შეიძლება განვითარდეს. მე ალბათ ყველაზე მძიმე ამ სცენარში იქნება კონკრეტული ბიზნესმენების დასანქცირება, არა? იმიტომ რომ შესაძლებელია ქართველი ბიზნესმენებიც მოხვდნენ დასანქცირებულთა სიაში. ამის ალბათობა არსებობს ალბათ. ხო, სამწუხაროდ ყველაფრის ალბათობა არსებობს უკვე, იმიტომ რომ ხელისუფლებასთან დაკავშირებული ხელისუფლების მართველი პარტიის დამფინანსებელი ბიზნესმენები შეიძლება მოხდეს, სხვა პროპაგანდისტული არხების დამფუძნებლები შეიძლება მოხდნენ ამ სანქციათა სიაში. ანუ ჩვენ ხომ ნახეთ, რომ ისე ღია ჯერჯერობით არავინ არ იცის, ხო, ვინ არის, მაგრამ სია საკმაოდ ვრცელია და ძალიან ზოგადად ბიზნესმენი პირადად რომ სარ დასანქცირდეს, დასანქცირებული ხელისუფლების პირობებში ბიზნეს ძალიან გაუჭირდება ოპერირება. მათ შორის რას ფიქრობენ, მე არ ვიცი, ქართული ოცნების წევრი ბიზნესმენი დეპუტატები, ხო, რომლებიც დღეს პარლამენტშიც არიან და 18 ადამიანია პარლამენტში, ვინცას 100 მილიონზე მეტი ქონება აქვს. დარწმუნებული ვარ, მათ ყავთ პარტნიორები, მათ შორის უცხოელი პარტნიორები ყავთ. როგორ ფიქრობენ ისინი ზოგადად საკუთარი ბიზნესის განვითარებას, ან გადარჩენას საერთოდ სანქციების პირობებში? მაგათ მართლა სამოგზაურო შეზღუდვა ხო არ გონიათ, ამერიკის შეერთებული შტატების სანქცია? ეს არის ერთგვარი დამღა მითუმეტეს ბიზნესისთვის და პოლიტიკოსისთვის, როდესაც შენ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ხარ დასანქცირებული და როგორც კი სია გამოქვეყნება და გვეცოდინება ვის დაუწეს და ეს სამოგზაურო შეზღუდვები, დარწმუნებული ვარ ამ კონკრეტულ ადამიანებს უკვე საერთაშორისო გადარჩენის. გასაგებია გიორგი, და კიდევ ერთი კითხვა და ამით დავასრულოთ, თუ შეიძლება. ძალიან რთული პროცესის წინაშე ვართ და აი თეორიულადაც რომ დაუშვათ, რომ მართველმა გუნდმა გადაწყვიტა რეკომენდაციების გათვალისწინება და უარი თქვა ვეტოს დაძლევაზე. აი ამ შემთხვევაშიც მოსალოდნელია რყევები, თუ ამ შემთხვევაში შესაძლებელია ვითარება არსებულ მდგომარეობას ძალიან სწრაფად დაუბრუნდეს? ჩვენ ისედაც წინა საარჩევნო გარემოში ვართ, რომელიც ისედაც ძალიან არ არის საჰარბიელო ბიზნესისთვის და ახალი ინვესტიციებისთვის, ხო? შესაბამისად დამატებით კიდევ ამ სიტუაციის დაძაბვა, რა თქმა უნდა, კიდევ დამატებით რყევებს იწვევს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, თუ ქართული ოცნება გადადგამს დღეს ნაბიჯს და ან დღეს იქნება ხვალ თუ რა ვიცი 28-ში როცა აპირებენ ამ ვეტოს განხილვას, ხო, თუ გადადგამს ნაბიჯს და ის არ დაძლევს ვეტოს, მე დარწმუნებული ვარ, რომ სიტუაცია რადიკალურად შეიცვლება და ჩვენ გადავალთ რაღაც ნორმალურ საარჩევნო რეჟიმში, ნახოთ ჯერ რამდენად იქნება ეს ნორმალური საარჩევნო რეჟიმი და ეს გადაარჩეს მათ სანქციებისგან და ქვეყანას ეკონომიკის კოლაფსისგან. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ეს გიორგი კეპულაძე გახდა საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელი. ამით მთავარი ეკონომიკაში დასრულებულია დღევანდელი გადაცემის სრული ჩანაწერი. შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს Facebook გვერდზე სახელწოდებით მთავარი ეკონომიკაში და მაუწყებლის ოფიციალურ ვებ გვერდზე. ერთმანეთს მომავალ პარასკევს იგივე საეთერო დროს შევხვდებით. უკეთესი მომავლის იმედით გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.